ეს აისახება რა თქმა უნდა დამსვენებელზე სამხელაბუნება გადაიწვა რა თქმა უნდა ცუდი მოხდა ეს ყველაფერი და ხალხსაც აისახება რა ნუ ახლა რამდენი დამსვენებელს ჩამოდიოდა ჩამოდიოდა ამ ბუნების გამო და ამ წყლების გამო და ახლა ეს ყველაფერი თუ გაგვინადგურდება რა თქმა უნდა დამსვენებელი ციკლებს რეაგირება მე როგორც ვიცი არის ყემდენად დროული რომ ანუ დროულად რომ მომხდარ იყო ყველაფერი არ გავრცელდებოდა რა მე ასე ვფიქრობ იმიტომ რომ ჩვენ რომ დავრეკეთ დაახლოებით 3 საათის შემდეგ ამოვიდა სახანძრო მაგრამ ამის ამოძლას აზრი არც ქონდა თავიდანვე ჩვენ ვერტმფრენი მოვითხოვეთ მაგრამ ჩვენზე ხვარი ყო დამოკიდებული მთა არის რა პატარა წყალი ჩამოდის და იყო შემთხვევა რომ მომწყდა რა და მდინარე გადაუკეტია ამ ხელაბუნება რომ დაიწება თავის ფესვები აქვს და ის აკავებს მაგმინცა ეს ფესვები თუ აღარ იქნება რა თქმა უნდა ეგეც არ არის გამორიცხული რომ მეწყერი ჩამოწდა რაღაც